მოგესალმებით. დღეს საქართველოში დასრულდა დაუსრულებელი დღესასწაულების სერია. ამ დღესასწაულებმა ყველა სიკეთესთან ერთად დაგვიტოვა რამდენიმე ზედმეტი კილოგრამი. ცხადია, დღევანდელი გადაცემა მიეძღვნება იმას, თუ როგორ უნდა მოვიშოროთ ეს ზედმეტი კილოგრამები. ასევე პარალელურად აღსანიშნია, რომ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა საკმარისად დამძიმდა საქართველოში, შემოგვიტიეს ახალმა ვირუსებმა, უფრო სწორედ ძველმა ვირუსებმა, მაგრამ ახალი ძალით, და დღევანდელი გადაცემა ამასაც მიეძღვნება. ბოლოში კი ძალიან საინტერესო ამბავი მოვიტოვეთ იმ თვალსაზრისით, რომ დღეს არ გვეყოლება ექიმი, მაგრამ გვეყოლება ადამიანი, რომელიც გვასწავლის, თუ როგორ უნდა გავარჯიშოთ ტვინი, რომ ჩვენი ყოველდღიური დილა დაიწყოს ხალისით და არა აპათიურად. დაგველოდეთ, მალე ძალიან საინტერესო ამბებით გიბრუნდებით. ძველი ახალი წელია, თუმცა ბევრმა ადამიანმა 31 დეკემბერს, ანუ ტრადიციული ახალი წელიც, ლოგინში გაატარა. ძალიან სამწუხაროდ, დიდი რაოდენობის ვირუსი შემოგვესია, როგორც ადამიანები ამბობენ ხოლმე ეს ტიპი ცხოვრებაში, და ძალიან დიდი რაოდენობის გრიპით დაავადებული ადამიანები არიან ჩვენ გარშემო. ოღონდ რეალურად არ ვიცით ხოლმე, ეს არის გრიპი, ეს არის ისევ კოვიდი, რა ვირუსული დაავადება, ვირუსულია თუ არა, და ნუ ხშირ შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე ისევ თვით მკურნალობას, ისევ თვით დიაგნოსტიკას, და საერთოდ ნაკლებად ვიცით ხოლმე ჩვენ გარშემო რა ხდება, განსაკუთრებით ამ დღესასწაულების პირობებში. ჩვენი მეგობარი ბექა ყორშია, რომელიც ახლა არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმები ბექა. ასევე მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო ავად რამდენადაც მე ვიცი, და ჩვენი მეორე სტუმარი არის, რა თქმა უნდა, მაია პუწაშვილი, რომელიც არის ცნობილი ინფექციონისტი და ყველაზე უფრო უკეთესად გვეტყვის აი ამ მიკრო ეპიდემიურ მდგომარეობასთან, რომელიც მე მგონი ჯერ კიდევ გვაქვს საქართველოში. ბექა, შენ თმინდა დავიწყოთ, რას გრძნობდი, როგორ ვითარდებოდა ეს ყველაფერი? იმარტვილე, ასე დავარქმევდი ამ ყველაფერს, პირველი ერთი კვირა ამ ახალი წლების. იმიტომ რომ მართლა ძალიან ძიმე გამოცდილება მივიღე და მტკივნეული მე ვიტყოდი რა. ეს იყო მართლა თავარი პრობლემა ჩემი აზრით, რომ აცრა არ გავიკეთე, იმიტომ რომ მე გამომეხმაურა ძალიან პოსტის მე ძალიან ბევრი ადამიანი გამომეხმაურა, რომლებსაც ჰქონდათ აცრა გაკეთებული და ვირუსი შეეყარათ, მაგრამ შედარებით კარდა ბევრად უფრო მარტივად გამოძვრნენ ამ ამბიდან რა, ვიდრე მე. მე გამოვიარე ჯოჯოხეთი ჩულები. აი კონკრეტულად რო გითხრა და მაყურებელს რომ მოუყარ. 23 და სამი მქონდა, ამტრევდა ძვლებში, ოფლიანობა ბუნებრივია, ხელა საშინელი, ხელა მე მგონი ახლა დაგიტოვე, რომ წახვალე ახლა დამიტოვა, და ზოგადი სისუსტე, აი საშინელი სისუსტე, აი ფეხზე რო ვერ დგები და გავლა რო არ შეგიძლია. თავარი რაც არის რა, სიცხე ხელა ძვლებში გამტრევს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ რაღაცა ემოციურადაც განგრევს რა. ეს არ არის უბრალოდ რით განსხვავდება თქვათ ჩვეულებრივი გრიპისგან, ხო, ეს ვირუსი და ვირუსული მდგომარეობა. ჩემი დაკვირვებით, ჩემს გამოცდილებას გიზიარებთ, რომ ყველაფერთან ერთად იწევს რაღაცნაირად შინაგანად ემოციურად განგრევს რა, გაქვს შიშები და ბევრი რამეა რა, რაც გარდა სახსრების, ტკივილისა და ხველისა და სიცხისა გემართება ადამიანს, როდესაც ეს ვირუსი შეგაცრავს. მე მინდა რომ შეგაცყოთინო ერთი წუთი დაგიბრუნდები, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა ახსენო, რომელიც მაიასთან მინდა გადავმოწმოთ. თქვენ ეთანხმებით თუ არა ბექას ნათქვამს, რომ ეს ძალიან ძიმედ მიმდინარეობს და გაცილებით უფრო ძიმედ, ვიდრე მას გამოცდილება ჰქონდა? გრიპი ყოველთვის ძიმედ მიდის, განსაკუთრებით აუცრელებში. უბრალოდ შეიძლება თქვა სხვა წლებში თქვენ სწორედაც რომ გრიპი არ გქონდათ მაგალითად და გქონდათ რომელიღაცა სხვა ვირუსული ინფექცია, ან იმ კონკრეტული მომენტისთვის ადამიანის ორგანიზმი სხვადასხვანაირად ხვდება ამ ვირუსულ ინფექციებს და ზოგჯერ შეიძლება მძიმედ გადავიტანოთ, ზოგჯერ შეიძლება მსუბუქად. თავისთავად ცალკე აღებული გრიპი ძალიან სერიოზული დაავადება, ყოველთვის ასე იყო. ათწლეულების მანძილზე ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ მაღალი ჰოსპიტალიზაციით და ლეტალური შემთხვევებითაც ხასიათდება, ამიტომ გრიპი ყოველთვის იყოს და რაღაც აღზები თქულებ თითქოს ამ გრიპს, რომ გრიპია და არაფერი რა, არა და ძალიან ძიმე დაავადება რეალურად, და ხო რა იყო კიდე ხო, რომ Facebook-ზე იდებოდა რაღაცა ეს პოსტები რა, რომ მე ასე ვარ, რაღაც ამ ძიმედ ვარ, ვერ სუნთქავ, მაქვს ხელა, და აი ადრე ვთქვათ ესეთ რაღაცა მახსოვს მხოლოდ COVID-ზე რა, როდესაც ადამიანები ესე წერდნენ თავიანთ ისტორიას, გვიყვებოდნენ ამ გამოცდილებას, ხო? რა შეეყარათ და როგორ არიან და რას გრძნობენ და ასე შემდეგ, ხო? მართლა გვიზიარებდნენ, რომ გაფრთხილდით ხალხო,
ძალიან ძიმე ამბავია რა. სწორედ ეს ახლა შენ კოვიდი ახსენე და მაი ამას კოვიდი ახსენე და არ შემიძლია არ თქვა რომ ჩემს თანაწამყვას სოფოს დაუდასტურდა კოვიდი და მინდა რომ ესე იგი მივესალმა. მალე გამოკეთდი სოფო. მალე გამოკეთდი სოფო რა თქმა უნდა. ის მალე შემოგვიერთდება ცხადია. მაგრამ ეხლა 10 რა ახსენეთ მეგობრებო და ერთ მომენტზე სანამ სხვა კითხვებზე გადავალ ერთ მომენტზე მინდა გავამოხილო ყურადღება და ბექამ თქვა რომ იცი რა თავი ვერ მოაბი ცოტა დავაგვიანე არის თუ არა სიმართლე ეგრეთ წოდებული დაგვიანება შესაძლებელია ოქტომბერ ნოემბერში როდესაც უნდა მოვემზადოთ ვერ ავიცრათ მაგრამ შემდეგ ვრცელდება აზრი, გავრცელებულია ეს აზრი, რომ აი შემდეგ უკვე აცრას აზრი აღარ აქვს. დროული აცრა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაასწროს შემთხვევების დაწყებას და მეტი გარანტია გქონდეს იმისთვის, რომ თან ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 10-14 დღე ჭირდება სანამ დაცვა გამომუშავდება და რომ ზად შევხვდეთ სეზონს, სანამ ჯერ კიდევ არ არის გრიპის შემთხვევები და მინიმუმამდე შევამციროთ რისკი. ეს არის ვთქვათ ახსნა იმისა, რატომ ოქტომბერ-ნოემბერში. თორემ ის თუ არ ვართ აცრილებით და მეორე აზრი აღარ აქვს, აზრი ყოველთვის აქვს, იმიტომ რომ მარტის ბოლომდე გრიპის სეზონი ყოველწლიურად გრძელდება. ციკლურობა თუ ახასიათებს ამას? ანუ ციკლურობა ზოგადად ეპიციტუაციის თუ ინდივიდში? ინდივიდში ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა ეპიციტუაციასაც აღარ. ეპიციტუაციას აღარ ვიცით, იმიტომ რომ ყოველ წელიწად აზრები, იმიტომ არის რომ ყოველ წელიწად რა თქმა უნდა მეორდება, მაგრამ აი ინდივიდუალური მაინტერესებს. სხვადასხვა კონკრეტულ სეზონზე ციკლურობაც შეიძლება ვთქვათ მინელდეს შემთხვევები და თებერვალ-მარტში ისევ აფეთქდეს. ინდივიდში შეიძლება ვთქვათ ვირუსმა უკან დაიხიოს და მეორადი ბაქტერიული ინფექცია დაერთოს და ტემპერატურის ახალი ტალღა მივიღოთ, ხველის ახალი, უკვე სველი ხველის ეპიზოდი და ასე შემდეგ. თუმცა ეს აღარ იქნება გრიპი, ეს არის თანდართული ბაქტერიული ინფექცია, რაც საკმაოდ ხშირია. ოფიციალური სტრუქტურები უნდა მუდმივად თითქოს ერთი და იგივე ხა მეც დღეს როგორც ხედავთ ახალს არაფერს არ ვამბობ და ვერც ვიტყვი ერთ მესიჯები უნდა მიდიოდეს სტორი თანმიმდევრული თუნდაც იმიტომ რომ აი მაგალითად წელს ხა ადამიანები აშკარად ძალიან შეშფოთებულები არიან სხვადასხვა ვერსიები გამოითქმის რომ ღორის გრიპი დაბრუნდა განსაკუთრებული გრიპია ამას ყველაფერს ჭირდება თანმიმდევრული პერიოდული სტორი საკომუნიკაციო მესიჯები რომ არის ტიპიური გრიპის სეზონი სერიოზული რა თქმა უნდა არავინ არაკნინებს მაგრამ რაღაცა ციდან ჩამოვარდა ნილი განსაკუთრებული ვირუსი არ არის, როგორ მოვიქცეთ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მეტად უნდა მიეწოდებოდეს მოსახლეობას. კი ბატონო, არც თუ არა მნიშვნელობა ინდივიდებისათვის, თქვათ აი ამ ტესტირებას, რომ ვიცოდეთ ზუსტად რომელი ფორმის და შტამის ვირუსი გვაქვს. კლინიკურ პრაქტიკაში ინდივიდუალური პაციენტის მართვისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ დავსვათ გრიპის დიაგნოზი ტესტირებით. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხა ვისაც დააცემინებს და დაახველებს აუცილებლად გავარდეს კლინიკაში და ტესტი ჩაიტაროს, მაგრამ მაღალი სიცხის და სერიოზული სიმპტომების შემთხვევაში ექიმს როცა მიუმართ თავთ ექიმა ჯობია რომ გრიპის ტესტი ჩაატაროს თუნდაც იმიტომ რომ თავარი ორი რაღაცის დიფერენცირება მოხდეს არის ეს ბაქტერიული თუ არის ეს გრიპი რომ ტყუილად არ დაინიშნოს ანტიბიოტიკები თუ გრიპის ვირუსი დაისვა საპირწონეთ სხვა ვირუსებისგან განსხვავებით. უკვე წინა პლანზე მოდის ხომ არ არის საჭირო ანტივირუსული მკურნალობა, რომელიც მაღალი რისკის ჯგუფებში ზოგჯერ საჭირო ხდება. თუმცა აქაც პირველ დღეებშია ეფექტური და ამიტომ მალე უნდა მოხდეს დიფერენცირება. მაღალი რისკის ჯგუფებმა განსაკუთრებით ჯობია რომ ჩაიტარონ ტესტირება და იცოდნენ რომ ეს არის გრიპი. მაია, როდესაც ასეთი ეპიდემიური მდგომარეობა არის და ნუ განსაკუთრებით ატიპის ვირუსებზე არის ხომ ლაპარაკი და ამ დროს სოციალური ქსელი აფეთქდება და არის რეკომენდაცია რომ ყველა ადამიანი აკეთებს რეკომენდაციას რომ ანტივირუსული პრეპარატები მიიღეთ, მიუხედავად იმისა ექიმი დაგინიშნოს, ნუ მოკლედ თელი თბილისი და მთელი საქართველო არის ხომ მომართული ამაზე. რა შეგიძლიათ თქვათ ამ ანტივირუსული პრეპარატების გამო ყენებაზე რომელიც ურეცეპტოთ იყიდება სხვათაშორის აპტეკო ქსელში და რამდენად შეგვიძლია ჩვენ დავლიოთ ესა თუ ის აი ოფლის მოსადენად და ასე შემდეგ ხა არ მინდა რა თქმა უნდა დავასახელო კონკრეტული მედიკამენტები ანტივირუსული მედიკამენტები არის კონკრეტულად რამდენიმე მედიკამენტი რომელსაც უშუალოდ გრიპის ვირუსის საწინააღმდეგო მოქმედება აქვს და ეს ორიოდე პრეპარატი ასე ვთქვათ საერთაშორისოდ აღიარებულია. არის კიდევ მთელი ჯარი მედიკამენტების, მათ შორის აი ძალიან დიდი რაოდენობით რუსული მედიკამენტებია, რომელსაც ინსტრუქციაში უწერია რომ ეს არის ანტივირუსული მედიკამენტები და სინამდვილეში ახლოსაც არ არის ჭეშმარიტად გრიპის საწინააღმდეგო მოქმედებასთან და ასევე ადამიანები ანტივირუსულს უწოდებენ, თქვათ ნებისმიერ ისეთ თქვათ ჩაის ან სპეციფიური შემადგენლობის სადაც სიცხის დამწევი და სუნთქვის გასაიოლებელი, ესეც არ არის ანტივირუსული, ესენი არის სიმპტომების შესამსუბუქებელი პრეპარატები.
სიმპტომები შესამსუბუქებელი პრეპარატები თავისთავად ცხადია, ხა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გამოიყენოს უბრალოდ რომ ტემპერატურამ დაუწიოს, ტკივილი მოეხსნას, გაეხსნას სასუნთქი გზები და ადვილად ისუნთქოს, მაგრამ თუ ჩვენ ჭეშმარიტ ანტივირუსულ პრეპარატებზე ვლაპარაკობთ, ეს თვითნებურად ნამდვილად არ შეიძლება, ისევე როგორც ანტიბიოტიკები და უფრო მეტადაც. აქ გადაწყვეტილებას ხალსახად იღებს ექიმი და მაგრამ ადამიანს მის თქვათ ინდივიდის მხრიდან ექიმს უნდა დაუტოვოს დრო იმისთვის, იმიტომ რომ როგორც თქვით პირველ დღეებში ეფექტური და ისევ და ისევ, ამიტომ თუ არის ორსული, არის მაღალი რისკის ჯგუფი, ანუ აქვს ქრონიკული დაავადება ხანდაზმული, ჯობია მაღალი სიცხის პირობებში თავიდანვე მიმართოს ექიმს და ექიმა გადაწყვეტა ჭირდება თუ არა ანტივირუსი. და შეჯამებისკენ მინდა წავიდეთ და ბექა მინდა დაგიბრუნდე განსაკუთრებით აი ყველა და ამიტომ აი ამ მომენტზე კიდევ რა სიმპტომები დაგჭირდება? ყველა და ზოგადი სისუსტე. ანუ საერთოდ ვარ ძალა გამოცლილი ეს დღეები რა. და რაღაცნაირად ხან ოჯახის ექიმთან, ხან ისე, ხან ასე ვცდილობ, რომ რაღაც დავადგინო, როგორ შეიძლება აი ამ მდგომარეობიდან, პოსტვირუსული მდგომარეობიდან გამოვიდე, რომელიც არანაკლებ მძიმეა, ვიდრე თავად ის ვირუსული ფაზა. ძლიერი საერთო სისუსტე და დისკომფორტი ჩვეული ამბავია ხშირად და დიდხანს გრძელდება. ეს განსაკუთრებით კოვიდმა დაგვანახა, თუმცა გრიპის შემდეგაც ხშირია. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, თქვათ, ვიყოთ სუფთა ჰაერზე. ჩვენი ორგანიზმი რის საშუალებასაც გვაძლევს იმ მასშტაბით ფიზიკურად დავიტვირთოთ. სრულფასოვანი კვება რაც მთავარია. ჩვენთან ძალიან უყვართ ვიტამინები, ველოზებულ შეიძლება, მაგრამ თუ სრულფასოვნად ვიკვებებით, ვიღებთ ხილს, ბოსტნეულს, პროტეინებს, ვიტამინების აუცილებლობაც არ არის. მივიღოთ დიდი რაოდენობით სითხე და თანდათანობით ნელ-ნელა დაუბრუნდებით ჩვენს ჩვეულ რეჟიმს. ფაქტიურად კი ბატონო, ფაქტიურად უკვე რჩევებიც გამოვიდა, მაგრამ რამდენად საშიში არის გრიპის შემდეგ გართულება უკვე მაგალითად პნევმონიების, ანუ ფილტვების ანთების, მაგალითად ბრონქიტების. ვირუსული პნევმონია, ანუ ფილტვის ანთება გრიპის დროსაც ძალიან ძიმედ მიდის. აი ჩვენ ვიცით რომ კოვიდის დროს ფილტვის ქსოვილი ზიანდებოდა, მაგრამ ვირუსული პნევმონიები ზოგადად, მათ შორის გრიპის ვირუსით გამოწვეული, ძალიან სწრაფად და ძიმედ მიდის და შეიძლება ვთქვათ ძალიან გართულდეს. მაგრამ მაინც აქ ისევ და ისევ აქცენტია ხანდაზმულებზე, ჩვილებზე, წლამდე ბავშვებზე და ქრონიკული დაავადებების ქონებში, სადაც სამწუხაროდ საკმაოდ მაღალია გართულებების რისკი და ამიტომ ვუსვამთ ყოველთვის ხაზს რომ ეს ადამიანები ჯობია ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იყვნენ. კი ბატონო, და შევაჯამოთ თუ შეიძლება როგორც პაციენტი რას გვეტყვი ბექა? აუცილებელია რომ ავიცრათ და ეს კულტურა სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ რაღაცნაირად არ ვიცი ახალია თუ მიუღებელია ჯერ მაინც თუ არ ვიცი რაღაცა ეს ტრანზიციის ფაზა ვერ გავიარეთ თითქოს სამწუხაროდ და ხო პირველი რჩევა იქ იქნებოდა აუცილებლად უნდა ავიცრათ, მეორე დავიცვათ პირადი ჰიგიენა, ხელები ხშირად დავიბანოთ. პრევენციის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ამ ელემენტარული ნორმების დაცვა. რადგან სტატისტიკა არა გვაქვს, მაგრამ მაინც სპეციალისტის თვალსაზრისით რამდენად მზად შევხვდით საზოგადოება, ჩვენი სისტემა ჯანდაცვისა აი ამ მდგომარეობას? ზოგადად არასოდეს არ ვართ მზად იმ ხრივ, რომ ჩვენ ჯერ კიდევ სამწუხაროდ ესეთი ცოტა პროსაბჭოთა მოწყობის ჰოსპიტალური სისტემა გვაქვს, სადაც ცალკე ინფექციური საავადმყოფო და შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ უცხოეთში არის ყველა დიდ საავადმყოფო ცალკე ინფექციური ბლოკი აქვს და აი ეს ზოგადად ჩვენი თქვათ ცოტა მოწყობის პრობლემა ეს შორს წაგვიყვანს. მაგრამ ისე ყოველ სეზონზე უნდა იქნას აბსოლუტური მზადყოფნა და ძალიან კარგი იქნება, რომ არ დაგჭირდეს ხოლმე, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ჩვენ ვივარაუდოთ, რომ გქონდეს უეცარი შემოტევა, იმიტომ რომ გრიპმა რა მიმდინარეობა შეიძლება მიიღოს და რამდენი დაგჭირდეს ჰოსპიტალიზაცია წინასწარ არასოდეს არ ვიცით, ამიტომ ეს ყოველთვის მაქსიმუმზე უნდა იყოს გათვლილი, რომ მზად იყოს საწოლები, განსაკუთრებით ბავშვთა საავადმყოფოებში, იმიტომ რომ ნუ აქ ბავშვებში ორი მომენტი ერევა ხოლმე ერთმანეთს, ერთი ობიექტურიც რომ ბავშვები უფრო მძიმდებიან და მეორე სუბიექტურიც მშობლები ძალიან შფოთავენ და მოითხოვენ ჰოსპიტალიზაციას, რომელიც ზოგჯერ შეიძლება ბინაზეც ჩატარდეს, მაგრამ ექიმებისთვის ძალიან რთულია ხოლმე უარის თქმა, იმიტომ რომ მშობლებს ამშვიდებს, ამიტომ ბავშვთა საავადმყოფოების ნაწილი, ანუ საწოლები კიდე უფრო მობილიზებული და ბევრი უნდა იყოს მზად. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო მობრძანებისათვის და ასეთი საინტერესო რჩევებისათვის, რომელიც მე მგონი რომ მაყურებელს ძალიან დაინტერესებს. დიდი მადლობა. მადლობა.
იმის გათვალისწინებით, რომ ყოველ სეზონზე ზამთრის პერიოდში სეზონური სხვადასხვა ვირუსები ცირკულირებს, წელსაც ნამდვილად ასეა, თუმცა იმატა ინფიცირებულთა რაოდენობა. განსაკუთრებით საყურადღებოა ბავშვების. კი, ძალიან სწორია, ამიტომ საშიშროების ნიშნები კარგი იქნება, რომ გავაჟღეროთ და იცოდეს მშობელმა რა არის სიტყვა, რომელიც აბსოლუტურად თავისუფლად შეიძლება რომ ბინესპირებებში იმართოს. ერთი ეს არის 0-დან 3-მდე ასაკი, რომელზეც სულ საუბრობთ, ეს არის რისკ ჯგუფი, განსაკუთრებული რისკ ჯგუფი, როდესაც ცხელება დაფიქსირებული საჭიროებს გამოკლებას და ცოდნას თუ რადგას ამ ცხელების უკან. 3 თვიდან ზემოთ უკვე განსაკუთრებით 2 წლამდე ასაკი გრიფის ვირუსზე თუ საუბრობთ, ეს ასევე რისკ ჯგუფია. ამიტომ თუ ტემპერატურა 3 დღეზე მეტხანს რჩება, ასევე თუ ბავშვს აქვს მუდმივი ღებინება ნებისმიერი სითხის ან საკვების მიღებაზე, უარს ამბობს საკვებზე, არის ნივარდნილი, აი არდინამიორს რომ ეძახით, ხო, მარტივად რომ გამოიცნო, არ არის ხალისიანი, არ უნდა თამაში, უნდა სულწოლა, ეს ხო არ არის ბავშვისთვის ჩვეული მდგომარეობა, ბუნებრივია. ეს არის ის ნიშნები, რომელიც საჭიროებს უკვე ჰოსპიტალიზაციას და შესაბამისად უნდა მართვას. კაცთან გამოვიდეთ პედიატრულ განკვეთილებაში, ხო? და ხარ ბავშვები მოთხოვნები, რომლებიც საჭიროებენ უკვე ჰოსპიტალიზაციას. ამ ეტაპზე პრაქტიკულად სრულად დატვირთულია განკვეთილება. რაც ძალიან საყურადღებოა, ეს არის 90%-ზე მეტი არიან ახალშობილები. ეს არის ყველაზე პატარა პაციენტები ყავს 2 თვის, ყველაზე დიდი არის 16 წლის, მოწყვლადია რესპირაციული ვირუსებით აბსოლუტურად ყველა ასაკი. ბუნებრივია, რაც უფრო მცირე ასაკი, ბევრად მეტი საყურადღებოა ამ შემთხვევაში მდგომარეობა, ამიტომ რომ აქ რისკია ძალიან, რომ არ განვითარდეს თქვის უკმარისობა. შესაბამისად, ამ ბავშვების მართვის მთავარი არსი სწორედ ის არის, რომ დროულად მოახდინოთ რეაგირება და არ იყოს რაღაცა შორსწასულ ფორმებთან საქმე. პრევენციული კუთხით რომ უნდა მოვახდინოთ, რომ ავიციოთ ზოგადად ეს ვირუსები და გართულებები ამ შემთხვევაში. მა უშუალოდ აი ამ განყოფილებით მაგალითზე რაც შემიძლია ვითხრათ, 200-ზე მეტი პაციენტი გატარდა თვის განმავლობაში. არც ერთი ბავშვი, რომელიც კლინიკაში მოხვდა გართულებით თუ გართულების გარეშე და იმართა შესაბამისად და მადლობა ღმერთს მშვიდობიანად გაიწერნენ მინაზე, არ იყო იმუნიზირებული. აქ იგულისხმება სეზონური ვაქცინა, რომელიც არის ყველაზე მთავარი პრევენციის. ამიტომ ვაქცინაციას არ აქვს ალტერნატივა და ეხლა აქ მიწვან ან ყოველთვის სულ ვახცნენებთ, რომ იქნებ მომავალ წელს მაინც გაითვალისწინოთ, თუმცა არც ახლა არ არის გვიანი. გრიპის ვირუსი ცირკულაციაში ცეთ შემთხვევაში და მარტივად ახსნადია ეს ყველაფერი. გრიპის ვირუსი ცირკულაციაში რჩება აპრილის ბოლომდე. შარშა სეზონს გააჩნია, ცივი დღეები გაგრძელდა, მაისშიც კი ფიქსირდებოდა გასულ წელს. შესაბამისად, ვაქცინაციას ყოველთვის აქვს აზრი. ძალიან დიდი მადლობა აი ამ უწრავი ინფორმაციისთვის, საინტერესო ჩემთვის და რეკომენდაციებს და მე მადლობა რომ გესწორე. მე დაწერებული ამ მშობლებო, ის როგორ დაითვალისწინებენ და უკვე იმედი შესაძლოა მომავალ სეზონზე უფრო მიზედებულები, უფრო ინფორმირებული შეხვდა სეზონურ ვირუსს. ნაკლები პაციენტი და ფაცერი ეს არის ხავარი. ფაცერობას უშუალოდ ხარ. აუცილებლად ყოველას მალე გამოჯანმრთელება ფაცერით და დაიცავთ. ვისაც ვირუსები არ აწუხებს ამ ახალი წლების მრავალი ახალი წლის ფაზაში, რა თქმა უნდა, გვაწუხებს დაგროვილი კალორიები, დაგროვილი სიმძიმე. დღეს საუბარი ამ ბლოკში გვექნება ენდოკრინოლოგთან, მედიცინის დოქტორთან, ქალბატონ მაია ხუბუასთან, რომელიც დაგველაპარაკება იმის შესახებ, თუ რა არის ზედმეტი წონა ზოგადად, განსაკუთრებით აი ამ საახალწლო, პოსტსაახალწლო პერიოდში. ცხადია, მაგრამ რო გავასერიოზლოთ ამბავი, ზოგადად მაინტერესებს ჰორმონალური სისტემა ადამიანისა, ენდოკრინოლოგია და ჭარბი წონა და აი ამასთან დაკავშირებით რამდენიმე კითხვა მინდა დაგისვათ. და პირველი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მოგზანებისათვის და პირველი კითხვა, რა სიმპტომები მიგვანიშნებს, რომ სიმსუქნე არის ჰორმონული დარღვევებით გამოწვეული? სიმსუქნე არის ქრონიკული დაავადება, რომელსაც ისევე ჭირდება მკურნალობა, როგორც სხვა პათოლოგიებს, როგორიც არის დაუშვათ არტერიული ჰიპერტენზია, გულის ისქემიური დაავადება და ბევრი ესეთ პათოლოგიები. ჩაგეჭრებით, აი ეხლა მინდა რომ მაყურებელს აემწოთ და ვთქვათ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, ბევრ ადამიანს გაუჩნდა კითხვა.
Rudi შეიძლება ჩავთვალოთ თავი მსუქნად. ყველაზე მარტივი ფორმულა, რომელსაც ქვია სხეულის მასის ინდექსი, ეს არის კილოგრამი გაყოფილი მეტრი კვადრატზე სიმაღლე ადამიანის. მაგალითად, თუ ადამიანი არის 60 კილოგრამი წონა და არის მეტრი 60 სიმაღლეში, ეს 60 იყოფა 1.6 აყვანილი კვადრატზე და მიღებული ციფრი მიგვანიშნებს, როგორი ამ ადამიანის სხეულის მასის ინდექსი, რომელიც თუ აცდენილია 25 25-დან 30-მდე არის სხეულის ჭარბი წონა, მაგრამ თუ არის 30-ზე მეტი, უკვე არის სიმსუქნე. 17 კილოგრამები არის 17 სიმძიმე, 17 დატვირთვა ორგანიზმზე და ძნობს ამას. ყველა სიმსუქნე გამოწვეული არის თუ არა რამე ჰორმონული დარღვევით? არა, ყველა სიმსუქნე არ არის გამოწვეული ჰორმონული დარღვევით, უფრო მეტიც, უფრო ხშირ შემთხვევაში სიმსუქნე არის გამოწვეული არასწორი ცხოვრების წესით, როდესაც ჩვენ ვიღებთ იმაზე მეტ საკვებს, ვიდრე რეალურად გვესაჭიროება. Да. არ მოძრაობთ იმდენს, რაც რეალურად გჭირდება. შეიძლება 2 წლის წინ მევიყავი უფრო აქტიური, დღეს ვარ ნაკლებ აქტიური, კვების რეჟიმი შეიძლება არ მქონდეს დიდი ჩეცვლილი, მაგრამ უკვე დაიწყო წონაში მატება, იმიტომ რომ შემამცირე ფიზიკური აქტივობა. თუმცა არის რაღაც გარკვეული დაავადებები, რომლებიც ხელს უწყობს სიმსუქნის გამვითარებას, არის ენდოკრინული დარღვევები, ზოგიერთი დაავადების ამოცნობა შეიძლება უფრო ადრეულ ეტაპზე, ზოგიერთი დაავადება მიდის უფრო ისე შეფარულად და მხოლოდ ექიმთან გამო კლებების შედეგად არის ამ მიზეზის დადგენა შესაძლებელი, მაგრამ როდესაც ადამიანი ჭარბი წონით მიდის ექიმთან, მას რა თქმა უნდა ესაჭიროება გარკვეული ჰორმონული ანალიზების ჩატარება, რათა გამოირიცხოს ენდოკრინული პრობლემები. ეს ანალიზები საჭიროა იმისთვის, რომ თუ სიმსუქნის ერთ-ერთი მიზეზი არის გარკვეული ჰორმონული დარღვევა, ამ ჰორმონული დარღვევის მოწესრიგებით მოხდება მეტაბოლიზმის ცვლილება და წონაში კლებასაც შეუწყობს ხელს. რა ტიპის დაავადებებზე არის ლაპარაკი ასე? ხო, დაავადებებზე ვილაპარაკოთ. ეს შეიძლება იყოს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება, ჰიპოთიროიდოზი, როდესაც მეტაბოლიზმი ნელდება და ამან შეიძლება ხელი შეუწყოს წონის მატებას. ეს არის ინსულინ რეზისტენტობა, რომელიც მინდა გითხრათ დღეს ძალიან პოპულარული თემაა მთელ მსოფლიოში და საქართველოში განსაკუთრებით. თირკმელზე და ჯირკვლის პათოლოგია შეიძლება იყოს გამოწვევი მიზეზი წონაში მატების. შეიძლება იყოს ჰიპოფიზის, ესეთი ორგანო არის ენდოკრინული, ჰიპოფიზის გარკვეული დაავადებების დროსაც შეიძლება იყოს წონაში მატება. და რა თქმა უნდა, როდესაც პაციენტი ხვდება ექიმთან, კლინიკური სურათიდან გამომდინარე ხდება ამ პათოლოგიების გამოწვევა. ჰიპოგონადიზმი, ანუ სასქესო ჰორმონების დონის დაქვეითებაც ხელს უწყობს წონაში მატებას. როდესაც ადამიანს თქვა ჭარბი წონა აწუხებს, შემდეგ რაღაცა გარკვეულ დიეტას მიმართავს ექიმის თუნდაც ჩარევით, დიდი წვალების შემდეგ რაღაცა გარკვეულ წონაზე დადგება და რეციდიულად ხდება ხოლმე შემდეგ ყოველ შემთხვევაში თითქოს უჩვეულოდ ყოველგვარი მიზეზის გარეშე რამდენიმე წლის შემდეგ ისევ დაბრუნება აი ამ ძველ მდგომარეობაში. როგორც წესი, როდესაც ადამიანები იკლებენ ხოლმე წონაში, მე რაღაცნაირად მოეშვებიან ხოლმე, გონიათ რომ ერთხელ შევჭამე, არ მოვიმატე, მთელი კვირა სადღაც ვიყავი სამგზავრო წასული, ვჭამდი ყველაფერს და არ მოვიმატე წონაში და გონიათ რომ სულ ესე იქნება. სამწუხაროდ ჩვენს ორგანიზმს დამახსოვრებული აქვს ის წონა, რომელიც იყო წონის კლებამდე და როგორც კი ორგანიზმს ეძლევა საშუალება მაქსიმალურად იწყებს ამ წონისადმი დაბრუნებას, შევსებას დაკარგული ცხიმის მასის. ანუ ეს ნიშნავს, რომ მთელი ცხოვრება უნდა ვიყოთ რაღაც გარკვეულ რეჟიმში? რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ მთელი ცხოვრება გარკვეულ რეჟიმში და უფრო მეტიც, როდესაც წონაში კლება მიდის, რაც არ უნდა სწორად დავიკოთ წონაში, რაც არ უნდა დათვრილი იყოს, კალორიები, მაკრო თუ ნუტრი ელემენტები, ნუტრიენტები, ხო, მაკრო და მიკროელემენტები, მაინც კლების პროცესი არის სტრესი ორგანიზმისთვის. ეხლა თქვენ ახსენეთ სტრესი და სხვა ტიპის სტრესზე მინდა კითხვა დავსვა და ცოტა სხვა მიმართულებით გადავიყვანო ამბავი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი უჩივის აპათიურ დეპრესიულ მდგომარეობას, რომელიც დაკავშირებული არის ხოლმე ჰორმონულ ცვლილებებთან და ასევე ჭარბ წონასთან. ახლა და აქ ისმება ტესტი, წარმოიქმნება მავნე წრე და ადამიანები ვერაპასუხობენ კითხვას და შესაძლებელი ექიმებიც, რომ რა იწვევს დეპრესიულ აპათიურ მდგომარეობას ჰორმონული ცვლილებები თუ პირიქით ფსიქოლოგიური მდგომარეობა იწვევს, იმას რა ქვია, ენდოკრინული სისტემის არევას. აი, რა ხდება ხოლმე ამ დროს? Что у ребят?
Ისე რომ დეპრესიაც იწვევს სიმსუქნეს, იმიტომ რომ სიამოვნების ერთ-ერთი წყარო არის საკვების მიღება. როდესაც მე ვარ ცუდად, გუნება განწყობა მაქვს, დაქვეითებული, გაღიზიანებული ვარ, სამსახურში ნერვები მომიშალეს, მინდა გამიმჯობესონ ჩემი განგუნება განწყობა. რითი ვიმჯობესებ? ვიღაცა სპორტარბაში მიდის, ვიღაცა სასეირნოდ მიდის, ვიღაცა საკვებს იღებს დიდი რაოდენობით. თუ საკვებს იღებთ დიდი რაოდენობით, ხო, მიმატეთ კი წონას და ზედმეტი კილოგრამები, არასაც ამონო სანახავია ვიზუალურად, ხელს უწყობს კიდევ დეპრესიის გამოავლებას. თუმცა ალბათ მეორე მხარეც არსებობს, როდესაც ადამიანები თქვა და რაღაცა გარკული დეპრესიული მდგომარეობის დროს საერთოდ თუ არ სამბობენ ხოლმე ჯამაზე და პირიქით ხდებიან ხოლმე. და ქაბანდმა ერთ-ერთი კითხვა მედიკამენტოზური მკურნალობა სიმსუქნისა. ეს ძალიან გავრცელებული რამ არის თელ მსოფლიოში, საქართველოშიც რა თქმა უნდა, თქვენ რამდენად მხარს უჭერთ ამას, თუნდაც ეს ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ იყოს და რამდენად საშიში არ არის საშიში და ზოგადად არის თუ არა ეს სწორი. როდესაც ეს მედიკამენტები შეიქმნა, შეიქმნა დიაბეტის სამკურნალოდ, ტიპი 2 დიაბეტის სამკურნალოდ და მათი გამოყენების პროცესში აღმოჩნდა, რომ ჰქონდათ გვერდითი ეფექტი, რაც იყო წონის კლება. და ამის შემდეგ დაიწყო ბუმი ამ პრეპარატების წონაში კლებისთვის გამოსაყენებლად. რეალურად ეს პრეპარატები შემუშავებულია დიაბეტის დროს ჭარბი წონის მქონე პაციენტებისთვის. თუმცა შემდგომ გარკვეული პრეპარატები უშუალოდ სიმსუქნის სამკურნალოდაც არის დარეგისტრირებული და რეკომენდირებული. მაგრამ როდესაც ინიშნება ეს პრეპარატები, რამდენიმე რამ არის გასათვალისწინებელი. პირველ რიგში ის რამდენი კილოგრამი აქვს ადამიანს ჭარბი. ხო, იქ თავისი კრიტერიუმებია, როდის შეიძლება დაინიშნოს, უნდა კონდეს რაღაცა გარკვეული თანხლები დაავადებები, რომელიც კიდევ უფრო ამძიმებს პაციენტის მდგომარეობას და ამ პრეპარატებს აქვს თავისი გვერდითი ეფექტები. ეს გვერდითი ეფექტები უნდა იყოს გათვალისწინებული და ვინაიდან პრეპარატი არის ახალი პრეპარატების ეს ჯგუფი არის ახალი, შესაბამისად ხდება დაკვირვება ამ პრეპარატებზე და ამ გვერდითი მოვლენების აღრიცხვა, რა ჩნდება ამ პრეპარატების წამლების მიღების ფონზე. მაგრამ ერთი რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც კი პრეპარატის მიღება წყდება პაციენტს, თუ არა აქვს შეცვლილი ცხოვრების წესი, ისევ ხდება დაკლებული კილოგრამების მომატება. უკვე ცასახად არის ხაზგასმულია, რომ ეს პრეპარატები თუ ინიშნება მთელი ცხოვრების მანძილზე. სიმსუქნე არის ქრონიკული დაავადება, შესაბამისად ქრონიკული დაავადების მკურნალობა ხდება მთელი ცხოვრების მანძილზე. შეწყდება მკურნალობა, ისევ კი ბატონო, იცით რა არის ხო? არ შემიძლია თქვენ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რამე ახსენეთ, რომ ესე იგი დაკვირვება ხდება და უკვე კორექციები შედის ამაში. ანუ რამდენი პრეპარატი არის ეს ახალი შემოსულია, საკმარისი სტატისტიკური მასალა არ არსებობს არა დიაბეტურ ავადმყოფებში მათი გამოყენების გვერდითი ეფექტების შედეგში. შესაბამისად, მაინც გინდა თუ არ გინდა, შენც ხარ ლაბორატორიული ვირთაგვას როლში, როდესაც ნუ სამყარო გაკვირდება და ნუ პრინციპში მასალა ხარ გადარჩევისათვის. რაღაც ესე აღვიქვი, მართალია? ესეა. ანუ მაინდამაინც ჯერ კიდევ ცალსახად არ არის პასუხი, რომ ეს არის დადებითი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მედიკამენტი ამ კუთხით გამოცდის ფაზაშია. აი რომ მიადევნოთ თვალი, სულ შეიძლება ახალი ინფორმაცია ამ პრეპარატებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რეალურად პრეპარატების კლასი საინტერესოა, დიაბეტის დროს ძალიან ესეთი ეფექტურია და თავისი ადგილი აქვს, თავისი ნიშა, განსაკუთრებით მსუქან პაციენტებში დიაბეტით, მაგრამ არადიაბეტიან პაციენტებში ბევრი კითხვის ნიშნებია დღემდე. ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ინფორმაციისთვის და ასეთი საინტერესო რჩევებისთვის, რომელიც ჩვენ მაყურებელს გადაცემთ. მადლობას გიხდით მოწვევისთვის. თელი ჩემი ცხოვრება პრობლემა მქონდა. დილით გამოგვიძევის შემდეგ როგორ უნდა ჩავერთო ძალიან სწრაფად, ესე იგი ყოველდღიურ ცხოვრებაში, როგორ ვიყო ხალისიანი და როგორ აღმოშავო ჩემი ტვინი ძალიან სწრაფად. ბევრი ადამიანისთვის მე მგონი ეს პრობლემატურია და განსაკუთრებით ამ ახალი წლების შემდეგ, როდესაც სულ მოძუნებული ხარ და გინდა რომ სწრაფად მთელი დღე დაიწყო კარგად, სწრაფად, ნაყოფიერად. ჩემი სტუმარი დღეს არის ცირა ვარბაკაძე, ჩემი საყვარელი მეგობარი, რომელიც არის მეცნიერებათა დოქტორი, ლექტორი, რომელიც ესე იგი თავის სტუდენტებზე ცდიდა ნეირო ვარჯიშებს. აღმოჩნდა რომ თან წერალიც არის პარალელურად ცირაც და აღმოჩნდა რომ რაღაცა გარკვეულ ესე იგი შედეგებს მიაღწია და არ შემეძლო რომ არ მომეწვიე ცირა, იმიტომ რომ იმდენად საინტერესოდ ჩავთვალე ეს შენი ექსპერიმენტები ნეირო ვარჯიშებთან დაკავშირებით და იმედი მაქვს რომ ჩემ შესავალში სწორად ვთქვი
ანუ რითაც ვარ განწყობილი და რაც მინდა რომ მაყურებელს უთხრა, რომ მინდა რომ აი ხა ბურთიდან მოედანი მოგცე. ადრე მქონდა ეს ვარჯიშები ნანახი, მაგრამ რაღაც ვერ ვაკეთებდი და ძალიან ბრაზობდი. ამიტომ დავჯექი და ვისწავლე ეს ვარჯიშები და ძალიან გამიხარდა რომ გამომივიდა და ნუ სტუდენტებს ვაჩვენო, აი ნახეთ, აი არიცის მარჯვენა მრას აკეთებს მარცხენა. ანუ ნახეთ, მარჯვენა ხელი სხვა მოძრაობას აკეთებს მარცხენა სხვას და სინქრონულად ორივე განსხვავებულად აკეთებს რაღაცას. და აი ამ დროს ხდება ჩვენს თავის ტვინში მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფეროთა დაკავშირება, სინერგია და სინქრონიზაცია. ვთქვათ, იყენებდი სტუდენტებთან გასაგებია, მაგრამ მათ რაში სჭირდებოდათ? ეს ახლა მე შესავალში ვთქვი, რომ ეს კარგი არის იყოს ფაში მე. ხო, გამოგხიზლებთ, გავავარჯიშოთ. მაგრამ სტუდენტი როდესაც მოდის, ის უკვე გამოგხიზლებულია და ის უკვე ჩარჩოლია ხოლმე. ჩვენი ხელის თითები ეს მოტორული უნარები აი პირდაპირ კავშირშია ტვინთან და ტვინის ნეირონებთან. ამიტომ ჩვენ ხო ძალიან მოგვიბლაგვდა ახლა ეს მარტო ვაკაკუნებთ, ხო? ანუ აღარც კი წერთ, ანუ კალიგრაფიაც დავივიწყეთ, ანუ კალიგრაფია, რომელშიც ანუ ხასიათი, ემოცია, განწყობა იყო გადმოსული და ეთყობა, განსაკუთრებით აი პანდემიის დროს ძალიან ბევრ ადამიანს მოუნდა ამ თითებით რაღაცის კეთება. თქო ხო გახსოვთ? ბევრმა დაიწყო ხატვა, ბევრმა დაიწყო რაღაცა და ზუსტად ეგ პერიოდი იყო, როდესაც მეც დავიწყე თითებით თამაში. ის აფხიზლებს ჩვენს ტვინს ამავე დროს, არ მხოლოდ სინქრონიზაციას ახდენს მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფეროსი, ავარჯიშებს მეხსიერებას, ავარჯიშებს აღქმას და ჩვენი აღქმა, ანუ სამყაროს მიღება ხდება უფრო მთლიანი და რესურსული, ანუ ის რაც ერთ შემთხვევით რაღაც ვითამაშე, 100 არ არის, ანუ ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებს. თითები განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. არა მარტო თქვა თვალები, არა მარტო სმენა, არა მარტო ყნოსო, არა მარტო გემონება, ხო, არამედ აი ტაქტილი, ხო, თითებით შეხებარი ძალიან მნიშვნელოვანი და აი აი თუ ხო გაგონიათ, ანუ მეტყოლების თერაპია და ენის თერაპია ბავშვებში როგორ მიდის, ანუ თითების სავარჯიშოებით, იმიტომ რომ ეს პირდაპირ კავშირშია ჩვენი ენის ცენტრებთან თავის ტვინში. გახალისებს, ანუ ტვინს ააქტიურებს, უკვე დილას წებ აი ესეთი ვარჯიშებით, ანუ არ უნდა ადგომა, დილით ვე შეგიძლია დაიწყო რაღაცა, მერე დაწოლი მდგომარეობაშიც და მერე უცებ წამოხდე. აი დილას რა, აი ჩემი ტკივილი არის დილა, როგორც თქვით, გავიღვიძე დილი და აი რა უნდა ვქნა? მოვთელოთ ხელები, მოვთელოთ და აი ნახე კარგი რა არის, აი მაჯები ნახე, აი ასეთი რაღაცა ფორმით 8 ჯერ, აი ასე 1 2 დავთვალოთ 3 და 8 და მერე პირიქით 1 2 და პირიქით. და ახლა ნახეთ როგორ გაგითავისუფლდათ თითქოს თითები. ნამდვილად რაღაცა ეს არის მოთელოა ჯერ და ეს ხო შეიძლება საწოლში გააკეთო, რა პრობლემა? ესეთ რაღაცებს, ასეთ მოძრაობებს ვაკეთებ. აი ეს უბრალოდ სისხლის მიმოქცევის გააკეთება. რამდენად ძლიერად ვაჭერ ამ პროცესს? აი რა შეიძლება ხა ძალიან უნდა იმტრევ მაჯებს. მაგრამ უნდა ვიგზნო. კი, უნდა იგზნო, რომ აი სისხლი, ან შეიკუმშოს, გაფართოვდეს და სისხლი წავიდეს. მე მოდი გავაკეთოთ. ეხა თითები დავალაპარაკოთ ერთმანეთთან. აი ნახე, ეს ძალიან მარტივია, ეს მოსათელი. 1 2 1 2. ხო, მე შემდეგ 1 2 1 2. 1 2 1. იცი რა, ცოტა რთულია. არა, ეს არ არის რთული. ო, ეს შენთვის არ არის რთული. არა, ეს არ არის რთული. არა. ხო, ანუ ესე რომ გათავისუფლდეს თითები. კი ბატონო. დავიწყოთ ახლა ასინქრონული ვარჯიშები. კი, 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 მაინტერესებს. ეს ხო ადვილია, ანუ. და მეორე ხელით ეს გააკეთე. ეს და ეს. ეხლა ნახე, ძალიან ნელა. ამას გააკეთებ ამ ნიშანს და ამას პირიქით. შეუძლია. ხო, ხო. აი ესე. აი ესე რომ გაცხრა. ხო. აი ნელა, იმიტომ რომ თავიდან, ხო, ნელა, იმიტომ რომ თავიდან ეს ყველას უჭირს და უნდა გაუჭირდეს მთავარი იდეა მაგაშია. იმიტომ რომ თუ შენ ყველაფერი ხა გავარჯიშებული გაკ და გამეცადინებულია, აღარი ვარ, აღარ იმოქმედებს. მთელი მუღამი არის რომ ეს მერე უცებ. რაღაცა მომიჩი. ასწავლი. ჩვენ ტვინს დავასწავლეთ ხელებს, ორგანიზმს და ასე მიდის ისე რომ აღარც უყურებ უკვე ისე აკეთებს თავისით ხელი ამას. რაში მშველის ეს? აი ეს არის ნეირონული კავშირებთან, ანუ კავშირი ტვინთან, აი ეს სინაფსების შორის კავშირები. კი, ანუ ახალი სინაფსები წარმოიქმნება, ახალი ნეირონული კავშირები და ერთი ამერიკელი მეცნიერი ამას ადარებს, ძალიან მომწონს ეს მეტაფორა. აი თითქოს შენ ხარ გრუნტის გზაზე და უნდა გადახვიდე ავტობანზე. და აი ეს არის გრუნტის გზა, რომ იწყებ რაღაცა გაკვალვას და ვერ იწყებ ჯერ არ არის გაკვალული რაღაცა, ხან ეს ხითეთი წამოგიხტება, ხან მერე იგივეს, ან უცებ იმავეს გააკეთებ, ანუ ან ერთნაირად გააკეთებ, იმიტომ რომ სიმეტრიას მიჩვეულები ვართ. მაგრამ ასინქრონს არა ვართ მიჩვეული. აი მაგათაც ყველაზე ბუნებრივი ვარჯიშია. ასინქრონს.
აი ასინქრონის სინქრონი. სინქრონში მოყვანა. როიალზე დააკურა ცურვა, ხო? ამ ეს არის ბუნებრივი ვარჯიშები, ანუ ნეიროლინგვისტური. ერთი კითხვა მაქვს, რომ როდესაც ადამიანი მემარცხენე მემარჯვენე, ამას არსებით მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ პირიქით. აი ნახეთ რა სტრუქტურებთან არის კავშირში, ანუ რას აკეთებს მარჯვენა ნახევარსფერო და რას აკეთებს მარცხენა ნახევარსფერო. მეტაფორულად მარჯვენა ნახევარსფეროს უწოდებენ, რომ ეს არის შემოქმედებითი ნახევარსფერო და მარცხენა მეცნიერული. ანუ ახლა მეტაფორა არის ხო ეს? ფორა აბსოლუტურად. მაგალითად, როგორც ინტუიცია და როგორც ანალიტიკა, ლოგიკა, აი როგორც ერთი მთლიანობა და სეპარაცია მდელი ტვინი და როგორც ამ ცხოვრებაში მიღებული გამოცდილებების ალგორითმები. იმისათვის, რომ შენ ამირანი არ დარჩე, რომელიც გულში მღერის, ამისთვის საჭიროა, რა თქმა უნდა, მარცხენამ განფუთოს მარჯვენა. ჰანბოქსინგი კი. ანუ იმიტომ რომ აქ შეიძლება ბევრი ემოცია გაქვს, სიყვარული გაქვს, ყველაფერი დაგროვილი გაქვს, მაგრამ ენობრივი სტრუქტურირებას ვერ აძლევ. და ისი ძალიან კარგი აგრეთვე მეტაფორული გამოხატვარი ლიტერატურაში ნართერმან ჰესეს ნარცისი და გოლდმუნდი. აი გაიხსენე თუ გაგახსენდება, თუ არა ისე გადახედე იმ მონაკვეთს, როდესაც ანუ ვინ არის ნარცისი, არის სტრუქტურა სტრუქტურირებული და გოლდმუნდი არის ანუ ხატვარი, ქაოსი, ბოჰემური რაღაცა, ხო? ნახე, ქაოსი და კოსმოსი და ანუ ცალკე ქაოსი და ცალკე კოსმოსი და არც ერთი არ არის ბედნიერი ორივეს. რაი რატო ისეთი თავისუფლება არ ამბობს, ამბობს ნარცისი, არ ამბობს როგორიც გოლდმუნდს და გოლდმუნდი ამბობს, რომ აი როგორი მოწესრიგებული, დამშვიდებული, განსაზღვრული ცხოვრება აქვს ამა და ხო შეიძლება ასე ვცხოვრობდე, ანუ ერთი, ანუ პირობითად მეტაფორულად, ერთი წარმოადგენს მარჯვენა შემოქმედებით ნახევარსფეროს ქაოს და მეორე წარმოადგენს სტრუქტურას, მშრალ სტრუქტურას, ოღონდლევა. და თუმცა შორს დიალოგი არ მოხდა, თუ არ მოხდა აი ჯერ დაშლა, აწყობა და ურთიერთმონაცვლეობა. სინთეზი, ანალიზი და კი, ძალიან საინტერესოა. ვითომ ეს არაფერი ახლა ერთი ხელი ცხოვრებას ვაკეთებ, მეორე და მეორე ვაკეთებ სინქრონიზაციას და ეს თავის ტვინში ჩვენ ნერვულ მასე მოქმედებს და ამ სინერგიას გვაწვის, ვითომ ეს არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ძალიან ღრმა თეორიული ცოდნა უდევს ამ ყველაფერ საფუძვლად. და იმას ჩვენ, რასაც ჩვენ ხალი სით ვაკეთებ და ვარ მხოლოდ ვარჯიში გონია, მხოლოდ ვარჯიში არ არის. ეხლა რომ არ გავცდეთ სამედიცინო ფორმატს, მაინტერესებს ვარჯიშები და პრაქტიკული მნიშვნელობა. მავარჯიშე და მოდი ახლა გავაკეთოთ ასეთი ვარჯიში. მოდი ფაზლების ვარჯიში გავაკეთოთ და ძალიან ბევრი ვარჯიშია. აი ერთი თითი დატოვე ზემოთ და აი მეორე ხელზე სამი. ესე? აი ესე და ერთმანეთს და ფაზლი გააკეთე. აჰა, გავაკეთე, ჩემ ჯგუფს. და მეორე შეცვალე. უი მე და ჩემო. ა სამი ახეთ ერთი. აი, ნახე, ლევან. ა, აი, აი, აი. ცოტა შეიძლება უფრო რთული არის, ვიდრე მე წარმოედგინა. ხო, ე, ცოტა კონცენტრაცია არის საჭირო ცოტა შორის. კონცენტრაცია და აი როგორც ხელოვნური ინტელექტის პროგრამის უნდა დაასწავლონ რაღაცა, აი ასე თავიდან ნელა, რა თქმა უნდა, ესე პირდაპირ გააკეთო, ძალიან გამკვირდება თუ არა ხარ ნავარჯიშები. თავიდან ძალიან ნელა, აი 1-3, მერე 3-1. და მერე ჩამოდი. 3-1. მერე იმახსოვრებს ჩვენი თითები ამ ყველაფერს. კმაყოფილება როდის მოდის ამით? როდის ხვდები, რომ იცი რა, ამას შედეგი გამოიღო? ჯერ ერთი რომ გახალისებს და როდესაც ხალისდები ტვინი გადადის სხვა სიხშირეზე, ხო იცი? ანუ ეს ბეტა სიხშირიდან გადადის ალფა სიხშირეზე, ესეც დაკავშირებულია ერთ შემოქმედებით სიხშირეა და მეორე უფრო ყოველდღიური სიხშირე და იმისათვის, რომ ჩვენი ცხოვრება უფრო საინტერესო იყოს, უფრო ჩვენ ვიყოთ უფრო რესურსულები, ხო? ამისთვის გვჭირდება რომ სიხშირეები გამოვცვალოთ და ეს სიხშირეებს ცვლის. ანუ ძალიან ბევრი ადამიანი წერს, რომ ისე ვიხალისე, შენ გაიხარე და ხალისი პატარა ბავი გგონია. არა, ხალისით გადადის ტვინი ალფა მდგომარეობაში და იქ უკვე შესაძლებლობები ზღვა იცნება. ჯვარედინად ცხვირი და ყური. აბა რა ქნა ახლა? ცხვირზე მოვიკიდა ხელი და აქეთ ჯვარედინად ასე ყურზე, ხო? და შევცვალოთ ტაშით. ასე მერე პირიქით. ეს შემიშალა. აი ესე, ესე, ესე მერე ესე. ტაში და ესე. ხო. ტაში და ესე. ოი, აი შემიძლია. კი, აი კიდე ერთი მარტივია. მოდი ჭრაკერვა. ჭრაკერვა, კი ბატონო. და ერთი ჭრის და მეორე კერავს. და ერთი. ეს რატო არის კერვა?
ეს რატო არის კერო? მე მეტაფორულად ეს ჭრის, ეს კერავს მანქანა. ერთასაც აი ნამდვილად და მე შეცვალე და პირიქით. რა შეცვალე? ჯერ ამძლის ვაკეთებ და არა, კარგად აკეთებ. ნახე, მნიშვნელოვანი არის ის, რომ თავიდან რომ გაგვიჭირდება არ უნდა დანებდე, იმიტომ რომ აი სწორედ იმ წვალების პროცესში გაგყავს გრუნტის გზას და აქცევ დიდ ავტობანად. რა ხანგრძლივობას შეიძლება ვთქვათ აი მუდმივა ცხოვრების ბოლომდე ვაკეთო ახლა ესა? აუ, რაც დაგვხარდება, იცი რა არის? ასე ადამიანებს ყოველდღე რო გურჩევენ და ეს ვარჯიშები აკეთეთ, შეიძლება მთელი ცხოვრება ვარჯიშებს მიუძღონ. ხო? ამით მე უფრო ვთხალისო მდილაობით. არ როცა გამახსენდება, არ როცა თითები დაგეღლება და გინდა გასწავლო ყველაზე უფრო მაგარი ნეიროლინგვისტური სავარჯიშო, რომელიც 300 კუნთს სავარჯიშებს. მე კითხები? ხო, გინდა გასწავლო. რა თქმა უნდა. აბა გაიცინე. შენ აღვფრო ახლა ეს 300 კუნს გამიგო. ახლა აი ხმა გაიცინო, ეს სმაილები აი ესე გამიგო. არა, არა, ჩაულები. არა, შიგნიდან. აბა რა შეიძლება ბევრი კარგი სახალხო ამბები გჭირდება ცხოვრებაში. და რა თქმა უნდა, თითებს მიეშველთ მეგობრებო, იმიტომ რომ ეს უნიკალური და გამოცდილია. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან გახალისე. იმედია რომ ჩვენი მაყურებელი ძალიან გახალისე და ჩვენი მაყურებელი ალბათ ასევე ივარჯიშებს. კი, იმიტომ რომ ყოველთვის დიდი გამოხმაურება. უბრალოდ გეტყვით რომ მე არა ვარ ექიმი. კი ბატონო. ლინგვისტი ვარ და ხა ნეიროლინგვისტი. ზუსტად აი ამ ხალისით მინდა მაყურებელსაც დავმშვიდობა და შენს დაგიმშვიდობო, ჩემოცი რა ძალიან დიდი მადლობა მოსწრისას. უცებ დავიდეთ, რომ დიდი მადლობა, შენ ძალიან სახალისო იყო შენთან დიალოგი. მადლობა. მადლობთ.